ჩვენ გავხსენით ქუთაისში თავისუფალი საქართველოს რეგიონული ოფისი, სადაც იქნება მთლიანად იმერეთის შტაბის ცენტრი ეს და ჩვენ მოუწოდებთ ყველა ადამიანს, რომელიც არ მეკუთვნება არც სააკაშვილის ბანაკს და არც ივანიშვილის ბანაკს, მოგზანდით ქუთაისში თავისუფალი საქართველოს ოფისში და ჩვენ ვაპირებთ მაჟორიტარი კანდიდატის წარდგენას და თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენი კანდიდატის წარდგენას არამხოლოდ პარტიული სპექტრიდან, არამედ უპარტიო ადამიანებისაც. ამიტომ ვისაც მიაჩნია, რომ არის ამ რეგიონში სულერთია ზემო იმერეთში იქნება ქვემოში თუ ქუთაისში ადამიანი, რომელსაც აქვს მოსახლეობის მხარდაჭერა, მოგბრძანდით თავისუფალ საქართველოს ჯერ არ დაგვიწყია ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატების წარდგენა და აუცილებლად ამ კანდიდატების შერჩევის დროს გავითვალისწინებთ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები. სხვებიდან განსხვავებით, ყველადან განსხვავებით, შემიძლია ერთი რამ თქვა. ჩემი ბრძოლის თავალი ამოცანა იქნება, რომ თვითმართველობები იყოს რეალური თვითმართველობები და არა ესეთი ბუტაფორია, რომ ეკონომიკის სამინისტრო მიწას გაიყიდეს ეგრე ასაფეხურიან კიბეებთან და ყველა ქალაქში ასია. ეს უნდა დამთავრდეს და თავალი ამოცანა იქნება, თვითმართველობები იყოს რეალური და თავალი ამოცანა იქნება, მეორე თავალი ამოცანა იქნება, რომ ამ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს ტურ მარტო ტურიზმის ლაპარაკი, უნდა დამთავრდეს იყიდე გაყიდე და ქვეყანა უნდა დაიწყოს წარმოება და ბოლო-ბოლო კიდევ ცხრაჯენ გამიმეორებ არ შემწყობა მე იმ ქვეყნის დედავატირე, სადაც ნიფხავს და ნასრულს შეკერავენ.